ხო და ეხა მე უკვე ფასფინალები უკვე ისე იყო რომ აქ ცოტა სამხრეთ აფრიკა რაღაცა ბოლომდე ვერ გაიხსნა ხო რაღაცა ხო და ეხა ვინც იყო ჩემპიონი ისინი ესე ჩემპიონები არიან ყველგან ჩემპიონი კაცო შეგვიძლია თქვა ხო თქვა შეგვიძლია ხო არა ნუ ეგენი ახლა ესენი ფიჯელები ფიჯელები ჯერ აი მაგათი ფიზიკური აღნაგობიდან რო დავიწყოთ ხო აი ესე რომ აი ჯერ აი ფეხები აქვთ აი ჩვენ რო ფეხის თითების განლაგება ხო რაღაც ხო თითების განლაგება ესე იგი ერთი თითი აქვთ მე მგონი ზედმეტი რა ო რა ნუ აი ეს ერთი ჩვენზე დიდი ფეხები აქვთ რა ჩვენზე მაღალი ფეხები აქვს. ბასე ეს რა მენჯებით ცოტა ესე დახრილია რა და ხელები გრძელი. ხელები გრძელი და სტრაფად არბიან რა. რაღაცა ერთი ნაბიჯით ხო, ერთი ნაბიჯით ეს ჩვენ ჯობიან რა, აი უკვე მორფოლოგიურად რა და მე უკვე რაგბის თამაშითაც იციან რა. ციან ძაბა. რა არის ხომ ესე ფიჯელი რო გარბის თუ დააკვირდები, გეგონება მიწაზე კი არ დგავსო. ბალახზე აქვს ხომ ისე გარბიან. ესე ტიპოზე რაღაც და ეს კაპტან ესე ლოხკ აი სუბუკატ რა, რა რუსული სიტყვები მომყვება ხომ. დანანარები ხოლმე და აკეთებენ თავის ამას. ხო და ნუ ფეირვერკი ეგარი რა, რომ მაგათმა დაასრულეს რა, ჩემპიონატი დაიწყეს დაამაგრად და დაამთავრეს დაამაგრად რა და უკვე მე რამდენე ოლიმპიური ორჯერ ოლიმპიადა აქვს მსოფლიო ნუ რამოდენიმე ჯერ მსოფლიო აღარ ვიცი ახლა ეს ხო მე7 მსოფლიო ყოფილა ეს ახლა ფიჯისთვის არა თლიანად ხო რაც დაიწყეს ეს მსოფლიოს ჩემპიონატის ცალკე ჩატარება ცალკე ეს ხო ხშირად არის 4 წელიწადში ერთხელ ხდება ანუ რაღაც და ნუ ერთ ტურნირად იყო რამდენიმე 12 წლის წინ რუსეთში ჩაატარეს რამ ჩაატარებინათ რუსეთში კაცი შვილი არისო აი მარტელი ცარიელი იყო რა თქო ლუჟნიკებზე თუ სადღაც ჩაატარეს და არავინ არ მივიდა ეხლა რუსები ჰოკეიზე მივიდოდნენ და ეხლა შუბის ტურნირზე არ მივიდოდნენ რა და თან ეხლა მოსკოვში მithumedes ხო თქო რაღაცა პოპოვის უნდა ხო რა უნდათ რაღაცა პროექტი იყო რაღაცა და ანუ და ეხლა ისეთ ადგილებში ატარებენ წინა იყო ამერიკაში იყო ჩატარებული აი ძალიან კარგად ორგანიზე ბული ის იმ 4 წლის წინ და ნუ ეხა უკვე სამხრეთ აფრიკაში და ძალიან კარგი დიდი მეც ვიტოვებთ რომ აი შემდეგი მსოფლიო ჩემპიონატი რო იქნება იქ მოგვიწევს ჩვენს თამაში და მომზადებით თუ კარგად მომემზადებით რა ვიცი მე მგონი რომ აი შეგვიძლია რა ეხლა იმიდან გამომდინარე აი ეხა რაც ჩვენ აი ამ რაღაც ბიჭებმა რაც აჩვენეს ამ 6 თვის განმავლობაში რომ რაღაც პატარა მობილიზაცია რო გააკეთეს და რო გააკეთდა ეს მობილიზაცია მსოფლიოზე დაგვაკდა ერთი ნაბიჯი სერიებზე დაგვაგდა ერთი ნაბიჯი რა.